Ღრისხვანი მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ, როგორ აფასებს თელავის თვითმმართველობის მუშაობას ადგილობრივი მოსახლეობა, ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორი. ოპოზიცია ტელეკომპანია თანამგზავრის მიერ გამოკითხული მოსახლეობის ნაწილი თვითმმართველობის მუშაობას უარყოფითად აფასებს და საკრებულოს უმოქმედობაში ადანაშაულებს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ საკრებულოს მუშაობაში ბევრი რამ შესაძლებელი და ასევე გამოსასწორებელია. Ასმერე რაც ქართულმა ოცნებამ თელავს წაართვა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ თვითმმართველობა ქაღალდზეც აღარ მოვს. რაც შეეხება როგორ მუშაობს, რო გითხრათ სიმართლე, მე ახალი თვითმმართველობის პირობებში, რაც აირჩა 2017 წელს საკრებულო და შესაბამისად ქალაქის მერი, მას მე ვერაფერს სიახლეს ვეღარ ვხედავ ქალაქში. უბრალოდ გეტყვით, რა ქალაქის მერი როგორი უნდა იყოს. თელავს ჭირდება მეურნე მერი. ეს უნდა იყოს ყოველდღიურად კომუნიკაციაში ხალხთან და თქვენ როდისმე გინახავთ, რომ აი ქუჩაში გამოსულიყოს ქალაქის მერი, ფეხით გაევლოს, გადაეხედოს რაიმე ინფრასტრუქტურისთვის. მე პირადად ასეთ შემთხვევა არ მინახავს და მანქანიდან ძალიან ძნელია დაინახო, სად არის გაფუჭებული თუნდაც ტროტუარი და რა ვიცი ესეთი რაღაცეები. კიდე რა შეიძლება ამაზე ვთქვათ, იმიტომ რომ თვითმმართველობა პირველ რიგში უნდა იყოს წარმოდგენილი ძლავრი ფორმით საკრებულოში და მე იქ ბოდიშს მოვიხდი იგივე ჩემ ოპოზიციონერ კოლეგებთან, მაგრამ ვერ ვხედავ იქ რეალურ წინააღმდეგობის გაწევას. შეიძლება მათ აქვთ სურვილი ამისი, მაგრამ მათი ძალისხმევა ვერ წდება საკრებულოს დარბაზს.